მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ ღამე გადარჩენის ვიდეოს პირველ ეპიზოდს. ესეთი ავიღე გიო Special Gamer-ის არხიდან და მოკლედ სულ 100 ვიდეო დაიდება ღამე გადარჩენის ვიდეოს და თუ მოგეწონებათ, კიდე 100 სერიას დავამატებ. და დავიწყოთ მოკლედ. აი მე რამდენი ხანია მოვდივარ და ვიღალე რა, სად არის ჩემი სახლი, სად რა, ძალიან შორს ვეყიდე. ოი მე ეს რა სახლია? უკაცრავად კაკუკ კაკუკ აქ არის ვინმე? კი, რა ხდება, ვინ არის? ანუ მე პროსტა ერთი მოქალაქე ვარ, მოიცა, კარები რო ჩაგედილია, როგორ შემოვიდე? აი ბლოკი გატეხე და მერე დადგი ისევ ჩაკეტე კარები. კარგი. ვაიმე მეთქი ნახელი ეს რა არის კაცო? გამარჯობა, გამარჯობა, სად ხართ? უი, გამარჯობა, რა ხდება კაცო, გადაწვალე რატო შემოხვედი? რა ხდება და ანუ ხო და მოკლედ ანუ იმიტომ მოვედი რომ ჩემი სახლი არის ძალიან შორს რა და სადღაც ვიყავი წასული და გზად რო წამოვედი დავინახე ეს სახლი და ცოტა ხანი დავისვენებ რა, წამოვწვევი, ცოტა შევჭამ რავი დავისვენებ და მერე წავალ სახლში გეხვეწებით რა. აი მე კარგი კაცო, რაც გინდა ის გინდა დარჩი თუ გინდა. კარგი, კარგი, აი ოთახს ავარჩევ, კარგით? კარგი, არჩი ოთახი. კარგი. იმ ოთახის გარდა. რომელი აქ რო შევედი? არა, აი გვერდით როა. ეს? ხო, ეგ. რატო უკაცრავად? მაგ ოთახში მე მძინავს და უი, უი, კარგით. აბა ეს ოთახი ვნახოთ. კაი, ეს ოთახი რო ავიღოთ ცოტა ხნით. კარგი, კაცო, აიღე რომელიც გინდა. კარგი, მადლობა, ცოტა ხანი წამოვწვევი და დავისვენებ. აი, მე აუ, შია ცოტა ხანი. გამარჯობა ისე. ო, გამარჯობა. რა ქვია, გაიღვიძე? წასვლა გინდა? კი, არა, წასვლა არ მინდა, ანუ რამდენი ხანი მეძინა? 1 საათი გეძინა, 1 საათი. კარგით. ანუ კი, კარგი იყო ძილი, მაგრამ ანუ ცოტა მომშივდა და რო ვჭამო შეიძლება? კი, კაცო, ჭამე. აი სუფრა მაქვს. კარგი, აუ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კეთილი ადამიანი ყოფილხარ თქვენ. კი, აბა სიკეთე თუ არ გააკეთე, სხვა რა არის კარგი. წყალი თუ მოგინდება, კიდე აი აქ ავსე. კარგით. დავლიოთ. არა, კარგი იყო. პურით შევჭამე და წყალს ავავსებ. მიდი კაცო ავსე. ვა, კარგია, ამ ბოთლს დავიტოვებ რა, როცა წყალი მომიდება. ისა დავლე ხოლმე. კარგი, დაიტოვეთ. კარგი, წავედი დავიძინებ. ნახვამდის ისევ დავიძინებ. კარგი, დაიძინე შვილო. აი მე რა კარგია რა, მოკლედ ეს კარგი კეთილი ყოფილა. ვაიმე ჩესტი გავაღე შემთხვევით დავიძინოთ. ვაიმე რაღაცა ხმები ისმის და რა ხდება მოიცა? What? ეს ვინ არის? მომეჩვენა ალბათ ეს? ეს ვინ იყო მომეჩვენა ალბათ? უკაცრავად, უკაცრავად. რა ხდება კაცო? ანუ მომეჩვენა ხო ალბათ ხო კლოუნი დავინახე ფანჯარის უკან. არა კაცო მოგეჩვენა ერთხელ მეც ეგრე მომიჩვენა, არაფერი არ ხდება კაცო დაიძინე. კარგით, კარგით. ვაიმე დავისვენებ ეხა კიდე. მოდით აქ, ესე იგი გეგონათ რომ მოგეჩვენათ მოდივილი ჯერო აქ. ვაიმე, გადი, გადი, ვაიმე მიშველეთ, მიშველეთ. ეხ, მოკვდი, ხო განადგურდი. ვაიმე რა? დაღამებულა. მოიცა რა ხდება? კარები ჩამტვრეული? მოიცადე. ეხა რა ვქნა? ეს რა არის? მოკლა! ვილიჯე. ჯერი მოკლა მეგობრებო, ხო ვთქვი არ მეჩვენებათ ხო და მოდი აქ, შენც გინდა განადგურება? არა, თავი დამანებე, ვაიმე. მალე შევიდეთ ჩემ სახლში. მოდი აქ, ვერსად ვერ გამექცევი. მე ვერავინ ვერ მექცევა. ბევრი ათასი კაცი მყავს მოკლული. მოდი აქ. კარები რატო ჩამიკეტე, გამიღე დროზე. ვაიმე, ეხა რა ვქნა? გაეთრიე აქედან. მოდი აქ. კარებს ჩავკეტავ ეხა რომ ვერ გაიქცე. ვაიმე, კარებს კეტავს, მე მანამდე იქითა ოთახში გავიქცევი მალე. მალე. ვა, კარები ღია კარები გამიღო, მოდი აქ. ე. ვაიმე, მეძებს, მეძებს. აუ, აქ არაფერი არ არის. აუ, აქაც არ არის. აი, ვიპოვე. ჩემ ოთახში არის, ჩემ ოთახში. იქ წავიდა. ვაიმე. ვაიმე, ჩემ ოთახში შევიდა. სადა ხარ? სადა ხარ? ვერ გამექცევი მაინც. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. აბა კარგად. ე, სად გარბიხარ? მოდი აქ, მოდი აქ ვერ გამექცევი. მოდი აქ. ვაიმე, მომსდევს. ვაიმე, გავიქეცი მალე მიშველეთ. სად არის? ვაიმე, მოდის. ვაიმე. ახ, მაინც გამექცა. დაგიჭერ მაინც. ვაიმე, ვაიმე, ჩემ სახლში უნდა ჩავიდე მალე. ვაიმე, გავიქეცით მალე უკან აღარ ამ სახლში აღარ მოვალ. მოდი აქ. გავიქეცი. ვაიმე, ეხა გზას გავაგნებ. ეს იყო მეგობრებო ღამე გადარჩენის პირველი ეპიზოდი. როგორც გითხარით, ავიღე ესე იგი გიგო სპეშალ გეიმერისგან. დაიდება 100 ვიდეო და თუ ძალიან მოგეწონებათ, გავაგრძელებ კიდე. მოკლედ ეს კაცი ჩვენ გადარჩენას ცდილობდა, გამოვიდა, მაგრამ ღამე ერთი კლოუნი შემოგვივარდა სახლში, ის კაცი მოკლა და როგორც მიხვდით, ერთი ბიჭის მოკვლა სცადა, მაგრამ იმ კლოუნს არ გამოუვიდა მაგ ბიჭის მოკვლა, გაიქცა თავის დედ-მამას, მშობლებს დაუბრუნდა, თავის სახლში დაბრუნდა და მის მერე ის კლოუნი აღარასდროს აღარ უნახავთ. ის კლოუნი თურმე გაქცეულა ქალაქიდან, რადგან პოლიცია შეატყობინა იმ ბიჭმა ეს ამბავი და ამ სახლში გამოკვლევის შედეგად აღმოაჩინეს, რომ ის ბიჭი, ის კლოუნი გაქცეული იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, მეგობრებო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. მე კი ამით გემშვიდობებით ნახვამდის. ბოლოს ყველაფერი კარგად დამთავრდა.